დღესポს საბჭოთა სივრცის ზოგიერთ სახელმწიფოში და მათ შორის საქართველოში დიდ სამამულო ომში ფაშისტურ გერმანიაზე გამარჯვების დღე აღინიშნება. მეორე მსოფლიო ომში საბჭოთა კავშირის არმიამ გამარჯვება 69 წლის წინ მოიპოვა. 1945 წლის 8 მაისს ვერმახტის კაპიტულაციის შემდეგ ევროპაში მეორე მსოფლიო ომი დასრულდა. 9 მაისი კი ფაშიზმზე გამარჯვების დღედ გამოცხადდა. ტყიბულის მუნიციპალიტეტში ეს თარიღი ტრადიციულად ყოველწლიურად აღინიშნება. სამამულო ომის ვეტერანებს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა ხელმძღვანელები და წარმომადგენლები 9 მაისს განსაკუთრებულად ულოცავენ და მათთვის სასიამოვნო დღის მოწყობას ცდილობენ. სამამულო ომის მონაწილეს ფაშიზმზე გამარჯვების დღე ქართული ოცნების ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატმა რობიზონ გვენეტაძემაც მიულოცა. ეს დღე არის მნიშვნელოვანი არა მარტო ყოფილი პოსტსაბჭოთა ქვეყნებისათვის, არამედ მთელი მსოფლიოსათვის, ამე თუ სამუდამოდ დასამარდა ესეთი ფაშისტური ორგანიზაცია, არა ადამიანური, რომელმაც მთელ მსოფლიოს უზარმაზარი სატკივარი მოუტანა. მე კიდე ერთხელ მინდა შემთხვევით ვისარგებლო და მიულოცო ყველა ვეტერანს, რომლებმაც თავისი სისხლი და ხორცი გაიღეს კაცობრიობის წინაშე, ვალი მოიხადეს და შთამომავლობა მშვიდობა შემოიტანეს. მე მინდა მიულოცო სულეს აგურით ჩვენს ომის ვეტერანებს, სამწუხაროდ ცოტა დაგვცა. ჩვენ გვინდა ყველანაირად ვიზრუნოთ მათზე, იმიტომ რომ მათი ამაგი არის ძალიან დიდი ჩვენი ქვეყნის და კაცობრიობის წინაშე. იმიტომ რომ მათ შეიტანეს თავიანთი ვაჟკაცური და გმირული წვლილი ფაშიზმის დამარცხების საქმეში. ჩვენს მეხსიერებაში დღევანდელი დღე გამარჯვების დღე ითვლება და დიდი მოგრძალებით ვიხსენებთ ამ დღეს და ვიხსენებთ ადამიანებს, ვინც თავის სიცოცხლეს შეწირა ფაშისტურ გერმანიასთან ბრძოლას. ჩემთვის ეს ორმაგად საპატიოა, იმიტომ რომ დედა და დედა ბოჭორიშვილი თვითონ იყო ამ ომის მონაწილე და მთელი ჩემი ბავშვობა ის მოგონებაში გავშირდება, გამარჯვების დღესასწაულში გავშირდება, რაც თელმა ერმა მოიპოვა ფაშისტურ გერმანიაზე გამარჯვების. მე ამ ადამიანებს, რომლებიც ჩვენს გვერდითგანან გულწრფელად მინდა მოეფერო მიულოცო დღევანდელი დღე და უსურვოდო ჩვენთან დიდხანს ყოფილიყვნენ, რადგანაც ჩვენ მათ ადგილით ძალიან დიდი პატივისცემა გვაქვს და ძალიან დიდი მოგრძალება. სამწუხაროდ მეორე მსოფლიო ომის მონაწილეთა რიცხვი ყოველწლიურად მცირდება და ტყიბულს 26 ვეტერანი ჯარისკაცი შემოჩა. მათ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მეორე მსოფლიო ომის გმირის გრიგოლ გაბრიელის ძეგლი გვირგვინითა და ყვავილებით შეამკეს და პატივი მიაგეს გარდაცვლილთა ხსოვნას. რის შემდეგაც აქ ვეტერანებისათვის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეობა, მცირე კონცერტი გამართეს. ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანია, რომ ამ ხნეობის მივაღწია და ვიბრძოლე იმისათვის, რომ საქართველოში და საერთოდ ქვეყანაზე ყოფილიყო მშვიდობა. ვიბრძოლე იმისათვის, რომ ჩვენი ხალხი არ ყოფილიყო დაჩაგრული. ვიბრძოლე იმისათვის, რომ მესახელებია ჯერ საქართველო, შემდეგ მთელი მსოფლიოს ხალხი. ულოცავ ყველა ვეტერანს, ყველა ჩვენს ომის მონაწილეს, მეორე მსოფლიოს მონაწილეს, უძლევა ყველა 9 მაისს და მრავალ 9 მაისს დასრულდება. ცოტანი დარჩა, მაგრამ სამაგიეროდ შვილიშვილებიყავთ და მათ მაიცოცხლონ და ის გაჭირება და ის შებედურობა, რაც დიდწაულ ომში გადიარა ხალხმა, ღმერთმა გვაცილებს. ცოტა ახლაც კი ვართ, ისე არა ვარ კაცი, მაგრამ ომი ნუ ყოფილიყო, ომი რო თქვი არ გავარ. აღსანიშნავია ისიც, რომ წელს ტყიბულის ადგილობრივი ბიუჯეტიდან დიდი სამამულო ომის მონაწილეებს 9 მაისთან დაკავშირებით ფულადი დახმარება გადაეცათ. ამ ეტაპზე მათ ადგილობრივი გამგეობიდან გადაეცათ 100 ლარი ერთჯერადი დახმარება. სახელმწიფომ გადასცა ომის მონაწილეებს 400 ლარი. და მარჩენალ დაკარგულებს 200 ლარი. ღონისძიების დასასრულ სამამულო ომის მონაწილეთათვის საზეიმო სუფრა გამართა, სადაც ქალაქის შემოქმედებით მათ ჯგუფებმა რამდენიმე მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომერი შეასრულეს. ღონისძიებას ორგანიზება გამგეობის კულტურის სამსახურმა გაუწია.